რას ნიშნავს კატასტროფა? კატასტროფული მაგალითად კაშკაკოპლატორი. არ მე ახლა თავიდან ხმარობდი კატასტროფულს, მაგრამ მე რაღაც სიტყვები გადავალ მაგალითად ჩემი ლექსიკონი რაღაც სიტყვებს ჩამოწერ და მე აი რუსულად თაც რო გამოჩი. რო აფეთდა და რო გეშინია. კატასტროფა კი ვიცი. აი რაღაცა ცუდი რომ მოხდება და მაგასაც ახიან რაღაცა კატასტროფას ცუდი. აი რაღაცნაირად ცუდი. რა არის პროპელერი? თვითონ ნავსურავს და რო დაფრინავს. პროპელერი დანადგილია. თვითფრენები და ვეთფრენებს რვა გზევიდან, რომ ტრიალებს დემეტი ფრენავენ. რას ნიშნავს ომბუდსმენი? მაგალითი მითხარი და გეტყვი. ლორდ. ომბუდსმენი ქვია ბუცებს.